გიორგი ახარეს დაპირება საზოგადოდ ქართული ოცნების დაპირების ფასი არის ნული, იმიტომ რომ არც ერთი დაპირება რომელიც მათ გასცეს არ შეუსრულებია, თაკიდან გამომდინარე ისიც არ არის გასაოცარი რომ ამჯერადაც ახარეს დაპირება ვერ შეცრულდა, იმიტომ რომ მარტო ხელმოღერებული საუბარი კამერების წინ, ტელეკამერების წინ არ არის საკმარისი, ამისთვის საჭიროა ცოდნა, ამისთვის საჭიროა გამოცდილება და ამისთვის აუცილებელია ხედვა. თუ როგორ გამოიყვანო ქვეყანა ისეთი მძიმე კრიზისულ ვითარებიდან, რომელსაც ჩვენ აღმოჩნდით. არც ხედვა, არც გამოცდილება, არც ცოდნა, გახარიას და მის გუნდს არ გააჩნია.